სასვენებლად ჩავიდე და იქაც საპირფარეშო ვალაგო. პრინციპში აქ გასაკვირი არც არაფერია, რომ სახლში როგორც დაალაგებ საპირფარეშოს, ისე ვერასდროს ვერც ერთ სასტუმროში ვერ დაგახვედრებენ. ფრიალა და სუფთა ზედაპირი არ ნიშნავს იმას, რომ რეალურად სუფთაა. არც ამაშია რამე გასაკვირი. რა თქმა უნდა, არსებობს სასტუმროები, სადაც უმაღლეს დონეზე ლაგდება. არსებობენ ისეთი დამლაგებლები, რომლებიც ძალიან კარგად ალაგებენ. ეთილსინდისიერად ალაგებენ. მაგრამ არის ის იშვიათი გამონაკლისები, რაც კომენტარებიდანაც ძალიან კარგად ჩანს, რომ სისწრაფის დროს უბრალოდ შეუძლებელია იმ ჰიგიენური ნორმების დაცვა, რაც შეიძლება სხვისთვის არა, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია. საპირფარეშო ეს ის ადგილია, რომელიც ყოველთვის სუფთა უნდა იყოს სასტუმროში თუ სახლში. ამიტომ არჩევანი ჩვენზეა. ამით არც არავის ვაყენებთ შეურაცხყოფას, არც მთელი დღე არ გვიწევს ლაგება. ეს ყველაფერი დაახლოებით 10-15 წუთის საქმეა. თქვენ როგორ ალაგებთ ხოლმე საპირფარეშოს და რა სიხშირით? აუცილებლად გამიზიარეთ კომენტარებში..